Çeviri ve Maria Kartuli Çekviz Leonardo da Vinci, legendaruli batoni Pridon Sulaberidze da Pridon Sulaberidze umçrosi. Mime salmur. Მოგესალმებით. გამარჯობათ. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. სალამი. ჩემთვის დიდი პატივია უმასპინძლო ბატონ ფრიდონ სულავერიძეს და მის ვაჟ ფრიდონ სულავერიძეს. აი ხარე. ასევე, ასევე. მოკლედ გაუგებრობა რომ არ მოხდეს, იქიდან გამომდინარე რომ სტუდიაში ყავს ორი ფრიდონი, ორი სულავერიძე და ორივე მოცეკვავე. თქვენ ბატონო ფრიდონ მოგმართავთ როგორც ბატონო ფრიდონ და უმცროს ფრიდონს უბრალოდ ფრიდონს. Არ გიქნება. გასაგებია ფრიდონ. გასაგებია ბატონო. დაიხარო. ძალიან კარგი. ბატონო ფრიდონ, ნათქვამი გაქვთ რომ ცეკვა ჩემთვის არის ყველაფერიო. ანუ გამოდის რომ ყველაფერში ხართ უბადლო და ძალიან მაგარი. მაგალითად. და რა შეიძლება ფრიდონ შენთვის თითქმის ყველაფერია ჯერჯერობით ალბათ. ეგრე ჯობია. ეგრე ჯობია. Magram şeni damokidebuleba ცეკვასთან ყველამ ძალიან კარგად ვიცით და რა თქმა უნდა მისასალმებელია და გავხარ რა თქმა უნდა ბატონ ფრიდონს. Ну, процессис ара. Стилоп. იცი რა მაინტერესებს? ხანდახან შვილიშვილი გგონი ვარ ხალხსო ამბობ ბატონო ფრიდონისო. ეს ალბათ სახელიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ძირითადად ბაბუის სახელს არ ქმევენ ხოლმე შვილიშვილებს. Magram ბატონი ფრიდონი ისე გამოიყურება, მე პირადად ძმებს უფრო მიგამგვარი. აი, ალბათ. Თუ ქონიათ ისეთი შემთხვევა, ცოტა სასაცილო, რომ ფრიდონ სულავერიძის სახელზე სახლში მოდის საჯარიმო ქვითარი, ან ელექტროენერგიის ქვითარი, ან არასწორი პარკირების ჯარიმის ქვითარი და რომელი თქვენგანი იხდის ხოლმე? ძირითადად მე ვიხდი უფრო ტელეფონის. SMS-ს მოუარო, იცი რა ტელეფონი უნდა გადაიხადო და შე რატო მოგდის ჩემს სახლში ტელეფონისა? Ანუ შენი ტელეფონი გაფორმებულია ბატონ ფრიდონის სახელზე? კი. Da ერთ შემთხვევა იყო კიდე რომ არ დიდა მირეკავენ და რომელ წლიანი ხართო და თან მელაპარაკებიან 1940-იანებში ვარ დაბადებული. გასაგებია. ისე უნდა ვთქვათ რომ არც ბატონ ფრიდონს მიუღწევი ამ დიდი წარმატებისთვის. ასე უბრალოდ, იმიტომ რომ როდესაც ბატონმა ფრიდონმა ცეკვა დაიწყო, უბანში თურმე თქვეს რომ აუ ამანაც ცეკვა დაიწყო. ეგრე იყო, ეგრე. ესე იგი ნახალოვკაში სულ მოცეკვავე იყო და სუხიშვილის ანსამში ნახევარზე მეტი იყო ნახალოგელები. არაჩვეულებრივი მოცეკვავე იყო და ჩემი მეზობელი იყო მიშა მაისურაძე. არაჩვეულებრივი გარეგნობის და გადასა, მაგრამ ის სულ მეუნებოდა რაც ცეკვა, ის ცეკვა, რაც ცეკვა, ისწავლეო, ისწავლეო. ხო და ბოლოს ეს მიშა მოვიდა და ნახა კონცერტი ჩემი, მე რომ გამოვედივდო ცეკვა სოლოებს და უკან მიმაგ ჩემი სიტყვები. უნდა გეცეკვა და უნდა გეცეკვაო და ესე. ხო, ძალიან ამაყი იყო ამ ბოლოს. გაუხარდა, გაუხარდა. გაუხარდა რომ მე ვარ ანსამში და არ ელოდებოდა რომ მე პატარა ვიყავი და იმის ხელში გავიზარდე და იმას შემი ცეკვა არ უნახია. ანსამ მოვიდა ნახა და იყო გახარებული. ძალიან კარგი და ალბათ ფრიდონზე იტყვიან ეს იცეკვებს, აბა რა იქნება მამამისი ისეთი მოცეკვავეაო რომ არავის გაუკვირდება ფრიდონის ცეკვა. ვინა ვერ ვაჩერებ. რო დაიწყებს, რო დაიწყებს დილას რეპეტიცია ხომ აქ? დიახ, რეპეტიცია რომ თავდება ის ის შება და კიდე აგძელებს რეპეტიციას. მე მგონი ხა ძალით მოყავთ სახში, თორე არ მოდის. იგი მართალია. მიყვარს დარბაში ვარჯიში. შენთვის მარტო, განმარტოებით. ხო, მარტო. მოაქვს შედეგი, ამიტომ ხო, რა თქმა უნდა. აუცილებელია ვარჯიში. ანუ შენ თავზე ვარჯიში აუცილებელია. კი ბატონო. ბატონო ფრიდონ, უნდა ვთქვათ, რომ თქვენი ცეკვა, ესე იგი, იმის დამსახურებაა, რომ თქვენმა უბნელებმა გითხრეს ესეთ ცეკვას აპირებსო და ეს დაამტკიცეთ ყველგან რომ თქვენ ღირსი ხართ ქართული ცეკვის და თქვენ ხართ ლეგენდა ქართული ცეკვის. მაგრამ მთელი მსოფლიო რომ გადარიეთ თქვენი ცეკვით, მთელი მსოფლიო რომ აალაპარაკეთ, ეს ვისი დამსახურება? ჩემი. თქვენი? აბა. 60-ზე მეტი ქვეყანა გაქვთ შემოვლილი. 60 არა, 80. 80. უკაცრავად. 60 რა არის? კარგი, 60 რა არის? 80 და მაინტერესებს ყველაზე კარგი რელიეფი გასმისთვის რომელ ქვეყანაშია?
ესე თაგორიანი ადგილს უფრო კარგად. უფრო კარგად. აბა, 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 აი ჰაერია და კარგად მიდის ფეხი. კი ბატონო. ბატონო ფრიდონ, თქვენი ვარსკვლავი ცინციმებს თუ ცეკვავს უფრო? ცეკვავს. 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 და თქვენთვის ეს უფრო მისაღებია რომ ცეკვავს? აბა რა, უნდა იცეკვოს ვარსკვლავი, აბა ცინციმებს. ხო, რა თქმა უნდა. თქვენ ყველა დამეთანხმება რომ გაცილებით მეც სიმსახურებთ ვიდრე ფილარმონიის წინ გახსნილი ვარსკვლავია და ამას რა თქმა უნდა მე ხელაწერით ვამბობ და ყველა ჩვენი მაყურებელი დაგვეთანხმება ყველაფერს. და ფრიდონ, შენ რაც შეგეხება, ჯერჯერობით ვარსკვლავი ვერა, ჯერჯერობით. ყველაფერი წინ არის, მაგრამ მაინც შეგვიძლია მოლაპარაკებები ვაწარმოოთ დავით ოქიტაშვილთან, რაღაც კომეტის მაგვარი რომ გავხსნათ. შეგვიძლია. თქვენ შვილს ფრიდონს პირველი სიარული ასწავლეთ თუ გასმა? სიარული. სიარული. დიახ, იმიტომ რომ მოცეკვავე ლამაზად უნდა გაიაროს. პირველად მოცეკვავე სიარულს სწავლობს. გასმას პირდავე გასვა ყველა რთულია. ხო, რა თქმა უნდა. გასმას როგორ პირდავე. გომა, სიარული და მე როგორ ასანკარო დადგება, როგორ დგას, როგორ დადის, ეს არის მთავარი. და მე ის გასმა ყველა რთულია და იმას უნდა ძალიან დიდი შრომა. ძალიან დიდი შრომა. ისე რომ მაგას ძალიან ესეთი, აი მე მაგალითად სადაც უსმევდი, მქონდა არჩეული ადგილი, სადაც ყოველ დღე იქ უსმევდი. ის გაცვლა ის ადგილი. გაცვლა. მომოდიოდა მე მოსავლეები, აი აქ სულაბერზე უსმევდა ფეხსო და მე მგონი რომ ძალიან რთული რამე. გასმარი რთულესი რამე. დიახ, დაგეთანხმები. საყურებლად არაფერი არის. საყურებ იტყვი რომ მეც გაუსმევ, ეგრე არ არის, ვერ გაუსმევ. არა, თქვენი გასმა ვისაც აქვს ნანახი, ალბათ ვერ იტყვის მეც გაუსმევ ასეო, იმიტომ რომ და თუ ყოფილა შემთხვევა რომ ფრიდონისთვის ესე, როდესაც ეზოშია, გადაძახეთ რომ ფრიდონ ამოდი შვილო იცეკვე და ისევ ჩადიო. არამოდის, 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 ეს არის არამოდის. ფრიდონ, ხშირად გითქვამს რომ ვცდილობ ყველანაირად და ყველაფერში მივბაძო ბატონ ფრიდონსო. და დამიჯერე არც პირველი ხარ და არც უკანასკნელი, ვინც ცდილობს რომ ბატონ ფრიდონს მიბაძოს. ეგრეა. ეგრეა. და ყველა მეთმა გაგზაზე ატაროს ყველა. შენ წარმატებას უსურვებ ყველას, კი ბატონო. დათქვამი გაქვთ ასევე რომ ძალიან არ მომწონს და ძალიან ბრაზდები, როდესაც მოცეკვავე აგვიანებს და არ ვარჯიშობსო. და დაშის მეთოდი როგორია ამ დროს? ამღერებთ იმ მოცეკვავეს? თუ სმენა გამღერებ. თუ სმენა. თუ სმენა გამღერებ. სიმღერის, სიმღერის. სიმღერის ნიჭი თუ აქვს? ვამღერებ. თუ არა ისე უნიცეკოს. ხო, მაგრამ სიმღერის ნიჭი თუ აქვს თქვენს გესიამოვნებად მოусმინოთ და დაშა ალბათ თქვენი გამოვა სიმღერის ნიჭი რო არ კონდეს იმას. დოლზე შეიძლება რომ დაუკრას. დოლზე შეიძლება რომ დაუკრას. ნამდვილად და ხო, ერთი კითხვა მაქვს კიდე. ყველაზე რთული ცეკვა რომელია? აჭარული, მთიულური, შალახო თუ აი ქორწილის ცეფაში ტალახი როა დიდი და იქ რო გიწევს ცეკვა? ეს ალბათ დაბუქსავდები. ხო, იქ ყველაზე რთულია სავარაუდოდ. მაშინ ამოს. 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 შეიძლება. ბატონო ფრიდონ, თქვენი გასმა ყველა მიცის რომ ძალიან სხარტია, ძალიან სწრაფია და ამაში თქვენი იმერული ხასიათი თუ გეხმარება? ნამდვილად მეხმარება. ამ სისხარტეში. ე, აბარა, იმერელი სუსხანა მომართულია. იმერლები და ოცკებილი უნდათ. არ მაგრა ცეკვა იმერლები. ნამდვილად. ქუთაისლები ესეთი ანსამბლი ყავთ, არაჩოვლებ რა ცეკვა. იმერელს ხასიათში აქვს ეს ცეკვა. ხო, რა თქმა უნდა, ფრიდონ, შენ თუ გეხმარება? ზოგადად იმერლები მართლა კარგად ასრულებენ ცეკვა ქართულს და არა მარტო ქართულს, უხდებათ ეს სიდარბაისლე, ქართული ცეკვა, საერთოდ ყველა ცეკვას თავის იმერული გამომეტყველება. მაინც არის რაღაცა ჩაქსოვილი ამ ყველაფერში. დანარჩენი ახლა არის ისეთი მომენტები, როდესაც მაგალითად აჭარელი რო შეასრულებს, იმერელი ისევე შეასრულებს. ხო. ხო, მაგრამ შენი ცეკვა რაჭული ძალიან ბევრს გვაქვს ნანახი. და ისე გაკ მორგებული ეს რაჭულის, რაჭველის როლი, რომ ეხა ვერ იტყვი რომ ეს იმერელი კაცი ესეც ეკვავს რაჭველსო და აქ რა ხდება მაშინ? რაჭველის გამაკ ნასავლე. რაჭველის გამაკ. დიდი რაჭველი კაცი. ლეგენდარული ირკლაძე, ხირკლაძე, დათუნიკას. დათუნიკას გამაკ ნასავლე. აი რა შევის ის ყოველსა ის ყველა მოძრაობა რაც. რა თქმა უნდა. სხვათაშორის ამბობენ რომ რაჭულ ცეკვასო ჰიპ-ჰოპის ელემენტებიც აქვს შერეულიო, რაღაც უცხოური ცეკვების. და რა გამოდის, ახლა კარგი აპლოდისმენტი თუ მიიღო იმ გიორგუნამ, შეიძლება კისერზე ტრიალის დაიწყოს და. რაჭ ჰოპია ეგ, რაჭ ჰოპი. რაჭ ჰოპი. კარგია, რაჭ ჰოპი.
ხორუმში მეორე სართულზე რომ კაცი აყავთ. მეორეზე მესამეზე და იქიდან დაზვერვას აკეთებენ. ეს მეც გამიკეთებია ბავშვობაში და რატომ გეკითხები? იქედან რომელიმე ცუდი ამბავი ხომ არ ჩამოუტანია როდესმე? არა, ყოველთვის ისე ეშვება, რომ ანუ სიმშვიდეა რა, სიცნობე. ანუ მე ისე ვერ ვეშვებოდი, ყოველთვის ვარდებოდი იქედან და სიმშვიდეს ვერ დავარქვე, მაგრამ კარგია, ცუდი ამბავი თუ არ ჩამოდის ჯერჯერობით და ქართული შოუ ბიზნესი ყველამ ვიცით როგორ სტადიაშია და ცეკვასთან მიმართებაში მაინტერესებს ახლა თქვენი აზრი, თქვენი გეგმები, სამომავლოდ რა საპირებთ, რა ხდება ანსამბლ რუსთავში. ანსამბლ რუსთავი სულ მზათარი რომ წავიდეს უცხოეთში და გახარებულები არიან ახლა ბიდიან უკრაინაში და ერთი თვით იქნებიან უკრაინაში და ძალიან ისეთი ცეკვებია რა, შემართება. მე ცოტა უხერხულია ჩემი ასაბლის ქება, მაგრამ არაჩვეულებრივი მოცეკვავე მოყავს. მოცეკვავე არიან, დაფრინავენ. ოსტატები არიან რა, ცეკვის ოსტატები. ფრიდონ, ძალიან მალე მიემგზავრებით. დღეს შეიძლება ითქვას აქედანვე გადივარ. სანამ წახვალთ ბატონო ფრიდონ, ერთი თხოვნა მაქვს თქვენთან, თუ შეიძლება რომ იქნება ამიყვანოთ თქვენს ანსამბლში, თუ რა თქმა უნდა არის რაღაც ადგილი, მაგრამ ჯერ ნუ მიპასუხებთ, ძალიან გთხოვთ, გაჩვენებთ რა შემიძლია და მერე მიპასუხებთ. კი ბატონო. კი ბატონო. ანუ შეგვიძლია. ფრიდონ, შენს დახმარებასაც ვითხოვ, თუ შეიძლება. ძალიან კარგი. რა სიტყვით ბატონო ფრიდონ? გადაცარე იყო რა, რაღაცა გაკლია. ერთი წუთი დიდი ბოდიში. დოლი თუ შეიძლება რა. მე ვიცი რაც მაკლია. აბა, რა სიტყვით ბატონო? იცით რა, ძალიან კარგი იყო ყველაფერი, მაგრამ არა მაქვს ადგილი, ვიცი. მოცეკვავეს და მედოლე დაგიყვან. უღრმესი მადლობა. აი, რა მინდოდა. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონებო და ბატონებო, თქვენს წინაშე იყვნენ ანსამბლ რუსთავის ულამაზესი და უშენერესი მოცეკვავეები, ფრიდონ სულაბერიძე უმცროსი და ლეგენდარული ფრიდონ სულაბერიძე და რა თქმა უნდა თქვენი მონა მორჩილი ნიკო მედოლე ნანიტაშვილი.